ერთი წუთი რა რაკი რუსთავი არის თანამშრომელი ოპერატორი. ეს არის რუსთავი ოპერატორი. ურამე შერჩენია რუსთავი არის ნებისმიერ თანამშრომელი. აი ამ კაცი მიბაძე. ეს იყო რუსთავი არის თანამშრომელი, რომელმაც თქვა, რომ ის მიდის სამსახურიდან. აიგითხეთ რა? აი, ვარიც აიგითხეთ. რუსთავი არის ოპერატორი, რომელიც აი ამ კაცმა დატოვა ესა და სუვენირი მაქვს. თუ როდის მოუნდება გადაცემა, ეს ამაქვს სუვენირით. აი ეს მაქვს სუვენირი და რუსთავი ორი დატოვა ახალგაზრდა კაცმა, რომელმაც მიხვდა რომ ეს ტელევიზია არის უკვე ჩამოშლილი და ეს არის ქართველი კაცი.